ია ღოველი ადამიანი, გამეჩითა ესე ვიტყვი. ზუსტად რეპორტაჟი მქონდა ქუთაისში მივდიოდი, ერთ-ერთი ქუთაისის ფუტზალის გუნდის თამაში უნდა წამეყვანა და სანამ მივიდოდი დანიშნულ ადგილამდე, ია ღოველი ადამიანი გამეჩითა ესე ვიტყვი, მოდი. იეჰოვას მოწმე. კი, იეჰოვა, მე მაინც იაღოვას ვამბობ ხოლმე. იაღოვა. ნუ ხო, არა, რა თქმა უნდა, არანაირი არაფერი. სუსტი ვარ თეოლოგიაში და რაღაცები. ნუ იეჰოვა, ნუ სწორ. მოდის და ცდილობს უკვე, ნუ რასაც ცდილობენ ხოლმე, რომ რაღაც აბა ეს თავის ისინი ბლოკნოტები თუ რაც არის მომცენ და რო არ დავეთანხმე, არ ვთქვი, მეუბნება, რა აი თქვენი აზრით ის უნდა დავიჯეროთ. უკაცრავად მეთქი, ბატონ ხვიჩა კვარაცხელია, გაგიგიათ ვინ არის თო და კიო და თუ ერთადერთი რამ წარმოგიდგენიათ, რომ თქვენ დღეს საქართველოს გააბრწყინებს ევროკავშირში გაგვაწევრიანებს, ან რაიმე ნებისმიერ მცირე კონტურს მოხაზავს ევროპის, აზიის და ზოგადად მსოფლიოს მასშტაბით, ხო, ეს არის ხვიჩა კვარაცხელია თქო. და დამეთანხმა. მართლა? და მივხვდი რომ მე იმ დღეს ვიყავი მსოფლიოში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდზე გამარჯვებული ადამიანი, ნუ ჩემს თავთან ესე ვიყავი ყოველ შემთხვევაში.